დღევანდელ ღონისძიებას განსაკუთრებით მნიშვნელობას ზენს ის ფაქტი, რომ ქართული მხარის ინიციატივით გამართება ნატოს ასპირანტი ქვეყნების შეხვედრა 4-მხრივ ფორმატში, რაც თავისთავად საფუძველს ჩაუყრის ასპირანტების თანამშრომლობას თავდაცვის სფეროში და უზრუნველყოფს დემონსტრირებას ჩვენი ერთობლივი ძალისხმევისა ნატოსთან თავშებატონის თვალსაზრისით. სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის თავდაცვის მინისტერიალი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მექანიზმია სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპაში და ზოგადად მსოფლიოში მშვიდობის, ქვეყნების შორის თანამშრომლობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფისთვის. სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის თავდაცვის მინისტერიალის სტრატეგიული მიმოხილვის პროცესში ახალ მიმართულებები და მიზნები განისაზღვრა. აუცილებელია მომავალში სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის ბრიგადის მრავალეროვნული სამშვიდობო ძალების ოპერატიული შესაძლებლობების გაძლიერება.